ფილმი რო იწყება ან სერიალი, ჩვენ უნდა გავიცნოთ პერსონაჟი, რომელსაც გააჩნია რაღაცა სისუსტე. ეს სისუსტე უქმნის პრობლემას. უჭირს ამ პერსონაჟს, რომ მიაღწიოს იმას, რაც მას რეალურად უნდა. რატო უნდა გვაინტერესებდეს ან რატო უნდა მოგწონდეს სუსტი პერსონაჟი? ამისთვის არსებობს The Ghost. გასაგებს ხდის, რატომ გააჩნია ამ პერსონაჟს ეგ სისუსტე. და ამის გამო ემპათია გვიჩნდება პერსონაჟის მიმართ. მაგალითი რომ მოვიყვანოთ ნემოს ძიებიდან, დასაწყისში ჩვენ ვხედავთ, რომ მარლინის ოჯახი ბარაკუდამ მოკლა და დარჩება მხოლოდ ნემო. ეს მოვლენა მარლინის ცხოვრებაში გასაგებს ხდის, თუ რატომ აქვს ის სისუსტე, გადაჭარბებული დამცველობის გრძნობა გააჩნია შვილის მიმართ და ხელს უშლის ამით თავის შვილს, რომ იცხოვროს თავისი ცხოვრებით. გმირი არ არის აუცილებელი, რომ მოგწონდეს. მთავარი არის, რომ გვესმოდეს. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა თქვენი პერსონაჟის ბიოგრაფიიდან.